კახეთში დაახლოებით 120 მილიონი ლარის ღირებულების ინფრასტრუქტურული პროექტი მიმდინარეობს სამუშაოების სხვადასხვა ფონდის მიერ არის დაფინანსებული. პროექტები კახეთის ყველა მუნიციპალიტეტში ხორციელდება, მათ შორისაა გურჯაანის მუნიციპალიტეტის, სოფელ ჩუმლაყის ინდუსტრიული უბნის, ბაკურციხის შემოვლით გზასთან დამაკავშირებელი გზის მშენებლობა და კულტურის სახლის რეაბილიტაცია, სიღნაღი ქვემო მაჩხაანის დამაკავშირებელი ტურისტული საავტომობილო გზის რეაბილიტაცია, საგარეჯოს მუნიციპალიტეტში მარიამიჯვრის სახელ სახელმწიფო ნაკრძალთან მისასვლელი გზის მოწყობა, ასევე ქალაქ თელავში მრავალფუნქციური რეკრეაციული სივრცეების გაკეთება და ახალი ბაღების აშენება, წნორში კულტურისა და დასვენების პარკის მოწყობა ქალაქ ყვარელში ილია ჭავჭავაძის ძეგლის მიმდებარედ ტურისტული რეკრეაციული არეალის მშენებლობა და სხვა. კახეთის რეგიონში ამჟამად მიმდინარეობს დაახლოებით 120 მილიონი ლარის რამდენიმე ასეული პროექტი, რომელიც დაფინანსებულია სხვადასხვა ფონდებიდან, როგორიც არის რეგიონალური განვითარების ფონდი, სოფლის მხარდაჭერის პროგრამა, სკოლების მცირე სარეაბილიტაციო სამუშაოები, ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროგრამები. აქედან ხაზგასასმელია, რომ 55 მილიონი, ეს არის ევროკავშირის პროგრამის ფარგლებში, დაახლოებით 35 პროექტია. ეს 35 პროექტი ამ რამოდენიმე დღეში მოვინახულეთ. Საკმაოდ საინტერესო პროექტებია, საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობს რამოდენიმე პროექტი, უკვე მორჩენილიც არის, დამთავრებულია. მოინახულეთ PRDP-ის დაფინანსებით განხორციელებული და მიმდინარე პროექტები. საერთო ჯამში კახეთის რეგიონში მიმდინარეობს 60 მილიონ ლარამდე აღნიშნული ინფრასტრუქტურული პროექტები. პროექტის დასრულების შემდგომ კახეთი უფრო გახდება ტურისტებისთვის უფრო მიმზიდველი რეგიონი. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილეებთან ერთად დღეს თელავში დავათვალიერეთ ეს ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც გათვალისწინებულია თელავში და მიმდინარეობს. დავათვალიერეთ ნადიკვრის პარკის რეაბილიტაცია, უნივერსიტეტის მიმდებარედ არსებული ახალი სპორტული და რეკრეაციული ლოკაციის განვითარება და სხვადასხვა მნიშვნელოვანი პროექტები, რომელთაგან გარკვეული ნაწილი წლის ბოლომდე დასრულდება, ხოლო შემდეგი ნაწილი, მეორე ნაწილი დასრულდება წლის მეორე ნახევარში.